You can kill the lights, you can draw the blinds. My heart shackled down, bound to your bed. Can you stay a while? Keep me by your side. Fill my scattered heart, fix me, I said. ძალიან კარგი შეტევა და რეალური საგოლე მომენტი ჰქონდა ეხლა საჭირო ფეხბურთელებს სარტალი საკუთო მომენტი შეიძლება შეიძლება. დაწყა შორი მაძილი და ხოლმე კარგად და არ ხახა დეკანო იძულდა. დეკანო იძულდა ძალიან კარგად მოქმედებს ამჟამად.